არის გამცემი ორგანო, რომელიც ამას გამოცვა, გაკეთება და თქვენიც ფედერტებოდა სიტო დერეფანი უნდა იყოს კონკურენტუნარი, არის ძალიან ბევრი დოკუმენტაციის გამოყენება. დიახ. სამის რა? უკლებამოს. რატომ შემოიღეს ეს ცნება ჩვენთან? უკლებამოს მართვის საკმაყოფილების სისტემა, რომელიც შესაბამისი საბაჟო კონტროლის შესაბამისი მოგეთ ამჟამად ხობის მუნიციპალიტეტში ტარდება ტრენინგი ხობისა და იმერეთის არასამთავრობო ორგანიზაციებისათვის ხმა და ყოვლისმომცელი ხელშეკრულების ანუ DCFTA-ის ზოგად ასპექტებზე ტრენინგს ატარებს გამორჩეული ექსპერტი ქალბატონი ელისო ცხადაია ტრენინგის მიზანია არასამთავრობო ორგანიზაციების ცოდნა გავაძლიეროთ ამ ყოვლისმომცველი ხელშეკრულების სიკეთეებზე თუ რას მოუტანს ის საქართველოს რეგიონებს და როგორ უნდა იმუშაონ ადგილობრივმა ცირემეწარმეებმა, დიდმა საწარმოებმა, ფერმერულმა მეურნეობებმა, კოოპერატივებმა იმისათვის, რომ მათ მიერ წარმოებული პროდუქცია იყოს მაღალი ხარისხის და ანალოგიურად ხარისხიანი მაღალი ხარისხის პროდუქცია მიაწოდონ როგორც საზღვარგარეთის, ასევე ადგილობრივ ბაზრებს. Ну, ამ ტრენინგს ესწრება 15 ადამიანი, ესენი არიან არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, როგორც გითხარით, რომელთაც პროექტის ფარგლებში, რომელიც ხორციელდება საერთაშორისო ორგანიზაცია People in Need, ადამიანი გაჭირვებაში მასთან თანამშრომლობით, ჩვენ ვართ სოფლად თემთა განვითარების სააგენტო, ჩვენთან ერთად არიან ჩართული სხვა პარტნიორები, როგორიც არის ათინათი და PCMG, ანუ კვლევითი ცენტრი, რომლებიც უზრუნველყოფენ ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების უნარჩვევების ამაღლებას ამ ღმა და ყოვლისმომცველი ხელშეკრულებიდან გამომდინარე ზოგადად მის ზოგად ასპექტებზე, გარემოს დაცვაზე, კლიმატგონებულ სოფლის მეურნეობაზე, ენერგოეფექტურობაზე და განახლებად ენერგიაზე, სუსათის უსაფრთხოებაზე და უსაფრთხოების სტანდარტებზე, რაც შესაძლებლობას მისცემს ჩვენს ფერმერულ მეურნეობებს, კოოპერატივებს, მცირე საწარმოებს და დიდ საწარმოებს აწარმოონ ის პროდუქტები მაღალი ხარისხით და სტანდარტით, ასე რომ მეტ პროდუქტს გაუჩნდეს საექსპორტო პოტენციალი. ჩემი დასწრება არა მარტო ჩემი, მე ვფიქრობ იმ ადამიანებს, ვინც დღეს ტრენინგს ვესწრებით, არის ძალიან მნიშვნელოვანი. რადგანაც ეს ეხება მეტად მნიშვნელოვან საკითხს ევროპის თავისუფალი ზონისთვის, რამდენად მზად არის საქართველოს მოსახლეობა, ფერმერები, რამდენად შეგვიძლია და რა ინფორმაციას ფლობთ ჩვენ ჩვენი სამომხმარებლო პროდუქტი, რომელსაც ქმნით, იყოს მაღალხარისხიანი, მოთხოვნადი ევროპული ბაზრისთვის და შიდა ბაზრისთვის ჯანსაღი პროდუქტი, რამდენად არის ჩვენი კანონმდებლობა შემთავსებლობაში, სტანდარტები და ამავე დროს რეგლამენტი, რომელი პროდუქტების არის გათვლილი, რა უნდა იცოდეს უბრალოდ ფერმერმა, რომ მან თავისი პროდუქცია ჯანსაღი მიაწოდოს, როგორც შიდა ბაზარს, ასევე გარე ბაზარზე, ევროპის ბაზარზე თავისუფლად გავიდეს. ამ რამდენიმე დღეში მთავარი გავიგეთ, რომ გავიგეთ მიმართულებები, გავიგეთ რომელი წყაროებით შეგვიძლია მიხემძღვანელოთ, რომ მიღებული ცოდნა რაც აქ მივიღეთ, სწორად მივაწოდოთ ჩვენ ადგილებზე ფერმერებს, ახალგაზრდებს და მათ მიეცეთ საშუალება გააკეთონ დასკვნები, სწორი მუშაობის მიმართულებები აიღონ და შეცვალონ თავიანთი მუშაობაში ის ხარვეზები, რომლებიც მათ განვითარებაში ხელ შეუშლის. მეოთხე დღე არაც ტრენინგს ვესწრებით, რომელიც ძალიან საინტერესოა. ტრენინგს ატარებს ექსპერტი ელისო ცხადაია, რომელმაც ინფორმაცია ჩვენამდე ძალიან დეტალურად საინტერესოდ მოიტანა. ტრენინგზე არ ვიწყენთ და ერთადერთი მთავარი ის არის, რომ ჩვენ ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ ადგილობრივ ფერმერებს, მეწარმეებს და ვიმედოვნებთ, რომ ჩვენს მიერ მიწოდებული ინფორმაცია ეს იქნება საინტერესო. რომ ის ადვილად მოწმდებოდეს.